მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია შუადრის პოლიტიკა რადიო სივრცეზე FM 98.5-სა და 5-ზე. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი გადაცემის მეორე სეზონს, რომელიც ეძღვნება მე-11 მოწვევის პარლამენტს და მის საქმიანობას. თბილისის დროით ზუსტად 14 საათი და 10 წუთია. მე გურამ ნიკოლაშვილი ვარ. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ქართული ოცნებიდან დეპუტატი, უკვე ამ მე-11 მოწვევის პარლამენტის, მანამდე მე-10 მოწვევის პარლამენტის ირაკლი ზარქუა, რომელიც კიდევ უფრო მანამდე იყო თბილისის საკრებულოს წევრი. დღეს 31 ივლისია, ზაფხულის მეორე თვის ბოლო დღე და დღეს იქნება მთაწმინდაზე ქართული ოცნების თბილისის მერობის კანდიდატის კახა კალაძის წარდგენა. საღამოს 9 საათზე დაიწყება ეს ღონისძიება, ჩვენ იქ გავემართებით საღამოს. მანამდე კი ჩვენ საშუალება გვექნება, რომ ერთად ვილაპარაკოთ თბილისზე, მის მერზე, საქმიანობაზე და იმ ცვლილებებზე, რაც თბილისში ბოლო უკვე რამდენი 8-9 წლის განმავლობაში განხორციელდა, ზოგადად არჩევნებზე, ოპოზიციის როლზე ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში და კონკრეტულად უკვე ამ არჩევნებზეც და იმ ძირითად მოვლენებზე, რომელიც ზეგავლენას ახდენს საქართველოზე. შესაბამისად, ჩვენ დავიწყოთ პირველ რიგში თბილისით. რას ნიშნავს კახა კალაძის მესამე ვადით თბილისის მერობა? უპირველეს ყოვლისა, მადლობა გურამ მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენს მსმენელებს, მაყურებლებს. ხო, თბილისისთვის მესამე ვადით კახი კალაძის წარდგენა ეს ნიშნავს, რომ დაიმსახურა ამ კაცმა. დაიმსახურა თავისი საქმიანობით, თავისი მიდგომებით, თავისი ხელწერით, თავისი პრინციპებით, რაც დედაქალაქისთვის მისაღებია და აუცილებელიც არის და რა არის ეს პრინციპები? ეს არის, მე მახსოვს 2017 წელს, როდესაც კახი კალაძე და მოვიდა მერად დედაქალაქში. მაშინ ჩვენ საკრებულოს, ასე ვთქვათ, საკრებულოში გახდით და მთავარი რაც იყო, რომ უფრო მეტად გავამწვანოთ თბილისი. უფრო მეტად მოხდეს გარკვეული ჩარჩოები, თამაშის წესები, მათ შორის მშენებლობის წესები, რომელიც მივიღოთ და დავნერქოთ და შემდეგ ეს დავიცვათ. ამას მოყვა ის, რომ სატყეო ზონა, რომელიც საერთოდ გამქრალი იყო ურბანული ქსოვილიდან დედაქალაქის, იცით თქვენ რატომაც, იმიტომ რომ იქ მერე ხდებოდა ხან რეკრეაციულ ზონაში, ხან მაშინ როცა სატყეო ზონა იყო, ასე ვთქვათ, უგულავას დროს მშენებლობები, მანამდეც და უბედურებები ხდებოდა. ამიტომ პირველი რაც იყო, ეს იყო, რომ მივიღეთ გენერალური გეგმა. ამას მოყვა თავისი, გახსოვთ თქვენ ეს ჯაბასი, თავისი ჩასაფრებულებიდან გარკვეული ჯგუფები, მათ შორის პოლიტიკური ნაწილიდან, მათ შორის რადიკალებიდან, არასამთავრობოებიდან, მთელი რიგი ხელის შეშლის პროცესი იყო, მაგრამ ჩვენ შევძელით ის, რომ მივიღეთ გენერალური გეგმა დედაქალაქის განვითარების, სადაც სატყეო ზონა, რომელიც გამქრალი იყო, დავაბრუნეთ, სადაც რეკრეაცია დაახლოებით რამდენიმე მილიონი კვადრატი იყო, რომელიც დავაბრუნეთ. მკაცრად განისაზღვრა, რომ რეკრეაციულ ზონაში სამშენებლო ასე ვთქვათ, განვითარება არ მოხდებოდა, არც სტადიონების გასხვისება მშენებლობებისთვის და ასე შემდეგ. ანუ თავისი ურბანული სტანდარტი დავამკვიდრეთ და ეს იყო იმ მოწვევის, ასე ვთქვათ, საკრებულო მერია. შემდეგი მოწვევა იყო უკვე რეაბილიტაცია, ინფრასტრუქტურული პროექტები, არაერთი დაახლოებით ეხლა მოთვალეთ პრეზენტაცია ქონდა, სადაც კახიმ ანგარიში ჩააბარა და ესე იგი 2400-ზე მეტი სკვერი და პარკი რეაბილიტირდა და ახალი გაკეთდა. არაერთი პროგრამა გახსოვთ თქვენ, რომ დედაქალაქში ფაქტიურად გარაჟების ის იყო რა, ქალაქი იყო მეტი არაფერი რა, ძირითადად. და ეს შეთავაზება, რომ თუ თანხმობას გამოთქვამდა ეზო, რომ ის თავისი დემონტაჟი მომხდარიყო, ვთქვათ, იმ ასე ვთქვათ, სიმახინჯეების, რაც იდგა ამა თუ იმ კორპუსებში თუ ეზოებში, ხო, დედაქალაქის მერია უფასოდ დაშლიდა და სკვერებს გააკეთებდა. აი, ეხა ისეთ საკითხს შეეხე ძალიან მნიშვნელოვანს, რომ აი მე პირადად, ხო, რასაც ვხედავ, აი ყველაზე დიდი ტრანსფორმაცია ჩემთვის, როგორც ეხა თბილისელისთვის, რამ შესამჩნევი რა იყო, იმიტომ რომ ჩვენ გამოვიარეთ 90-იანი წლები, შემდეგ ის საფუძველი დღესაც აი ბევრს არ მოწონს ხოლმე ინტენსიური განაშენიანება, მაგრამ რასაც დაედო ეს სრულიად ველური განაშენიანება, რამაც წინა ხელისუფლების დროს, როცა ძირითადად დამახინჯდა, ხო, ეს ისეთი უხეში ჩარევები მოხდა თბილისის ქსოვილში. ეხლა ერთ-ერთი ამას ახლა ვერსად ვეღარ გააქრობ, კერძო საკუთრებაა და საწაიღებ. ერთადერთი მნიშვნელოვანი ის არის, რომ დაიწყო ურბანული ქსოვილის მოწესრიგება, ხო? ანუ გამიჯვნა, აი თბილისში მაგალითად ეხლაც ხო ამირეჯიბის კი არა, იქ ჩოლოყაშვილის გამზირის რეაბილიტაცია მიმდინარეობს და იქაც ჩანს, რომ ანუ ტროტუარი უნდა იყოს ტროტუარი, მანქანა არ უნდა დადიოდეს ტროტუარზე, არ უნდა იყოს იქ პარკირებული ტრანსპორტის ზოლი, იმიტომ რომ ძალიან გადაიტვირთა თბილისი, უნდა იყოს ცალკე. მანქანის სავალი ცალკე, პარკინგი ცალკე და აი ეს გამიჯვნა მოაქვს ის ურბანული რაღაცა წესრიგი, რაც მნიშვნელოვანია ყველასთვის. ამავე დროს თანდათანობით ხდება მენტალობის ცვლილებაც, იმიტომ რომ ადამიანი ხვდება, რომ შენ რომ რაც ჩვენგან მოდიოდა, რომ ანუ მე თუ სახლი მაქვს და ეხლა მანქანის ყოლა ჩემი უფლება, უბრალოდ საბჭოთა კავშირის დროს ეს ძალიან მცირე იყო ხო ავტომფლობელთა რაოდენობა, ნუ რა თქმა უნდა ჩემ სახლთან უნდა გავაჩერო, ეს თითქოს რაღაცნაირად მოყვებოდა რა, თანდაყოლილი უფლებასავით და თანდათანობით როგორც თანამედროვე ქვეყნებშია უკვე ადამიანები ხვდებიან იმას, რომ ქონების ფლობა არ ნიშნავს, რომ მას მოყვება რაღაცა უფლება, რომ შენ შეგიძლია რაღაცა მანქანაც ყავდეს და ვალდებულია ქალაქი იზრუნოს, რომ შენ ეხა ეს თავისუფლად ეს ვთქვათ სადღაც გააჩერო. განვითარებულ ქალაქებში, განსაკუთრებით ევროპაში, ეს სხვანაირად არის რეგულირებული. მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ აი ეს გამიჯვნა და ეს მოწესრიგება, აი ამ იმიტომ გარაჟებიც ხო ამ ქაოსის შემადგენელი ნაწილია, ეს ხო საერთო საკუთრებაზეა მიწაზე, სკვერების ადგილას გაკეთებული და მართალია, რომ ამას სჭირდება მოსახლეობის თანამონაწილეობაც. არ შეიძლება რომ სახელმწიფო იყოს სულ ძიძა, ხო, მოვიდეს იმან გაგიკეთოს. ის რაც არის ვალდებულება, სხვათა შორის ყველამ უნდა შეხედოს თავის სახლს, თავის კორპუსს, თვითონ რას აკეთებს. ამ მხრივ არის მოკლედ ბევრი რამ კიდე გასაკეთებელი, მაგრამ მე მაინტერესებს შენ რას ხედავ აწი? აი მაგალითად, ეხლა როდესაც ორ თვეში მოხდება არჩევნები და კიდე 4 წლით გვეყოლება თბილისის მერი, რა ექნება კახი კალაძეს გასაკეთებელი, აი რას ფიქრობ, რა არის დასაძლეველი? ყველაზე მწვავე საკითხი. მადლობა ამ კითხვისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი გაკეთდა, გააკეთეს ზოგი პროცესში, მათ შორის სკოლები დაახლოებით 24 ახალი სკოლა შეემატა. საბავშვო ბაღები შეემატა 25-ზე მეტი. რამდენიმე რვა უკვე რეაბილიტირდება და ახალი და თუმცა მაინც მოთხოვნა არის, იზრდება დედაქალაქი თავისი მოსახლეობით. მათ შორის არაერთი პროგრამა სამედიცინო ჯანდაცვის, ღვიძლის გადანერგვის, ტრანსპლანტაციის, ხო? ათასობით დოლართან არის დაკავშირებული. ეს თავიდან ბოლომდე შემოიტანეს ეს პროგრამა მერიის, ასე ვთქვათ, შესაბამისმა სპეციალისტებმა კახის ინიციატივით, ჩართულობით და გაამართლა ამ პროექტი, იმიტომ რომ სიცოცხლეები გადარჩა და გადავარჩინეთ. გამოწვევები ბუნებრივია რჩება. მთავარი გამოწვევა არის ისევ ეს არის ძველი კორპუსები. დაახლოებით 8000-მდე არის დედაქალაქში, რომელიც იდენტიფიცირებულია. და ერთბაშად ბუნებრივია ამის, ასე ვთქვათ, გაქრობა და ახლის აშენება არ გამოდის. პლუს თან აქ თემა რა არის, რომ აქ ზოგი არის შემთხვევა, რომ ავარიულია კორპუსი, მიდიხარ ეუბნები, მაგრამ იმ მოსახლეობიდან ყველამ თუ თანხმობა არ მოგცე, შენ არ გაქვს უფლება, რომ იმ კაცს დაუნგრო თავისი პირადი ის არის საცხოვრისი. გესმით? აქედან გამომდინარე ხდება ხოლმე აი ეს დაძაბული მოლაპარაკებები, აქეთ ინვესტორია, იქით ვიღაცა ენდობა, ვიღაცას უფრო მეტი უნდა და ბუნებრივია ესეც აფერხებს თავის ამ პროცესს. მაგრამ საბოლოო ჯამში გვაქვს საუკეთესო მაგალითები, მაგალითად ვარკეთილში არაერთი ეგრეთ წოდებული ხრუშოვკა დაინგრა, ასე ვთქვათ, შეთანხმა 100% თანხმობა იყო ინვესტორი და მიდის ეს მშენებლობები, რამდენიმე უკვე შესახლდა, ამიტომ მაგალითი აქვთ, საუკეთესო მაგალითი დედაქალაქის მაცხოვრებლებს და მგონია რომ ეს ხელს შეუწყობს, როდესაც მაგალითი ასეთი არის, რომ უფრო თამამად მიიღებ გადაწყვეტილებას. ასევე გამოწვევად რჩება ეს არის სატრანსპორტო თემა და მოძრაობა დედაქალაქში და მე მინდა ჩვენს მოქალაქეებს და მსმენელებს უთხრა. 2018 წელი იყო თუ არ ვცდები, როდესაც ფრანგული კომპანია სისტრა დავიქირავეთ, შემოვიდა იქ ტენდერის გამარჯვებული იყო, ვისაც უნდა ეს სატრანსპორტო პოლიტიკა განესაზღვრა და ასე ვთქვათ, მანქანების და ზოგადად რა მოძრაობა ქუჩებზე. დასკვნა დაიდო ასეთი და ითქვა და სწორიც იყო, რომ იცით რა, თქვენი დედაქალაქი, ულამაზესი თბილისი არის ძველი ქალაქი, თავისი ვიწრო ქუჩებით. ბუნებრივია, აქ ის მანქანა, ის ნაკადები ვერ დაეტევა. თან ჩვენ იცით მენტალიტეტი გვაქვს ასეთი, რომ მანქანა უნდა გყავდეს მინიმუმ 1-2 ოჯახში. შესაბამისად, ამ ჯგუფმა გვითხრა, რომ პრიორიტეტები უნდა განვსაზღვროთ. ჩვენთვის პრიორიტეტი პირველი არის. ეს არის ფეხით მოსიარულე და ამიტომაც არის, რომ სადაც რეაბილიტაცია კეთდება ქუჩის თუ გამზირის, ყველგან დიდი ფართო მოწესრიგებული, ასე ვთქვათ, ტროტუარებია. ეს პირველი. მეორე პრიორიტეტად განისაზღვრა, ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი. და ამიტომაც არის, სადაც შედიან ის ბასლაინები რო დაიხატა და ვიღაცა ეს პრეტენზიები რო ქონდათ, რომ აი დავიწროვდა ის, არა. იმიტომ რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი უფრო მეტად მნიშვნელოვანია. მესამე ეს არის ის ველობილიკები და ასე შემდეგ და ბოლოში არის ეს არის სატრანსპორტო, აი ესე ჩვეულებრივი მანქანებისთვის სასიარულო. იმიტომ რომ პრიორიტეტების მიხედვით როცა განსაზღვრავ, იქ უკვე ადვილად მიხვდები, რომ დედაქალაქს, მის ხელმძღვანელობას რომელი აქვს უპირატესობა, რომლისთვის აქვს უპირატესობა მინიჭებული. და ამიტომ ამას უნდა გაგებით მოვეკიდოთ რა. ხო, ეს აბსოლუტურად ევროპული მიდგომაა, იმიტომ რომ ესეთი NGO სიტყვა რო გამოვიყენოთ, ცნობიერების ამაღლება, ეს ჭირდება დღეს თბილისის მოსახლეობას და აქაც შეგვიძლია ვუთხრათ, რომ რა თქმა უნდა, ანუ მანქანის ყიდვა, მანქანის ფლობა, მით უმეტეს ეს თუ რაღაც გარკვეულ სტატუსთან არის დაკავშირებული, ეს აბსოლუტურად თავისუფალია. უბრალოდ აი როგორც წეღან ვთქვი, რომ სახლის ფლობა არ ნიშნავს, რომ იმას უნდა მოყვებოდეს პარკირების ადგილი ავტომატურად. ასევე მანქანის ფლობა არ უდრის მის გადაადგილებას, რომ რახან მანქანა ყავს, ეხლა უნდა შეგიქმნას ვიღაცამ პირობა, რომ შენ თავისუფლად იარო, იმიტომ რომ იგივე უფლება აქვს ამ თბილისში მაცხოვრებელ მილიონ ნახევარ ადამიანს, ხო? და ეხლა წარმოიდგინეთ რა მოხდება. აქედან გამომდინარე, შენ შეგიძლია რა თქმა უნდა მანქანა ყავდეს, სადაც და როგორც გინდა იარო, მაგრამ მოძრაობა, იმიტომ რომ ჩვენ ვცხოვრობთ მეგაპოლისში, უნდა იყოს რეგულირებული ისე, რომ პრიორიტეტი უნდა მიანიჭოს, როგორც შენ აღნიშნე იმას. აქ ერთი მინდა კიდე დაზუსტება. გამომდინარე იქიდან, რომ ეს სატრანსპორტო კოლაფსი არ მომხდარიყო, მერე მთელი რიგი გადაადგილებები, ცვლილებები, იცით თქვენ გზები, მოძრაობები და ასე შემდეგ ვეძებთ, ეძებენ ეს ექსპერტები, ვინც არიან ჩართული, რომ ამ ლამაზ ქალაქში, მაგრამ ვიწრო ქუჩებიან ქალაქში, რომ ამდენი ტრანსპორტი დაეტიოს და რო იცოდეთ, ყოველ თვე, ყოველწლიურად 10-15% და უფრო მეტად იზრდება მანქანების ნაკადი და მანქანების რაოდენობა. აქვე თქვენ იცით, რომ წლებია უკვე ეს მოქმედებს, შევიდა ცვლილება ურბანულ განვითარებაში, რომ ის, ვისაც ვთქვათ, ნებართვა ეძლევა, რომ ესა თუ ის კორპუსი აშენოს, ხო, დეველოპმენტ. ყველას ვალდებულება აქვს, რომ შესაბამისად პარკინგებით იყოს უზრუნველყოფილი ესა თუ ის კორპუსი. და ასე რომ ამას მკაცრად იცავენ. თუმცა, მიუხედავად ამისა, მაინც გვყავს ოჯახები, გვაქვს ოჯახები, ღმერთმა მშვიდობაში მოახმარო, მაგრამ არის ბევრი მანქანა. ბუნებრივია, ჩვენ განბაჟება ძალიან დაბალი გვაქვს და ამასთან დაკავშირებით ალბათ უნდა გარკვეული პარლამენტმა უნდა იმსჯელოს, რომ იმ მოძველებული მანქანები, რომელიც არის უკვე ხიფათის შემცველი საზოგადოებისთვის, თავის გამონაბოლქვით და ასე შემდეგ, რომ რამენაირად ამის იმპორტი შევზღუდოთ, თორე ის ვისაც ყავს უკვე იმას ვერაფერს ვერ. კი ბატონო, მე შემიძლია სრულად მფლობელობაშია. სრულად დაგეთანხმო შენს, ანუ მომავალი წლების გასაკეთებელში, რომ ეს ქალაქი გახდეს უფრო უკეთესად საცხოვრებელი არა მხოლოდ ახალაშენებული კორპუსებისთვის, ანუ ვიღაცა იმისთვის, ვინც რაღაც ახალ ცხოვრების პირობებს იწვევს, არამედ ყველასთვის, ვინც აქ ცხოვრობს, იქნება ეს ძველი თუ ასე შემდეგ და იყოს თანაბარი წვდომა სიკეთეებზე და თანაბარი პირობები იმისათვის, თუ ვინ როგორ შეიძლება რომ იცხოვროს და ამისთვის არ რამდენიმე ინსტრუმენტი არსებობს, როგორც მოძრაობის მოწესრიგების, ასევე ჩანაცვლების პროგრამის მხრივ. მაგრამ ჩვენ ეს არჩევნები ტარდება ჯერ ესე ის მთელ ქვეყანაში ერთი და რაც მთავარია, ამ არჩევნებს გააჩნია პოლიტიკური მდგენელიც. პირველ რიგში ჩვენ მივეჩვიეთ, რომ მით უმეტეს ბოლო თვეების განმავლობაში არსებობს ერთგვარი პროტესტი ბოლო არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით, რაც ჩატარდა გასული წლის 26 ოქტომბერს და ჩვენ რაღაცა აი ამ პოლიტიკური პროცესის ფოკუსირებას ვხედავთ თბილისში. და ამ დროს ყურადღების მიღმა არის დატოვებული და თან ვერც ვიცმენთ ჩვენ რიტორიკიდან მთელი დანარჩენი ქვეყანა. კახი კალაძის დღეს უკვე ოფიციალურად მერის კანდიდატად წარდგენა თბილისის სპეკულაციას წერტილს დაუსმენს, რომ უკვე გასაგები იქნება ქართული ოცნების პოზიცია. მეორე მხრიდან ჩვენ არანაირი შემოთავაზება არა გვაქვს და ისიც, ანუ თბილისში ბრძოლის ველი რანაირი იქნება პოლიტიკური კუთხით, ეს ჩვენი მხრიდან გასაგები იქნება. მაგრამ ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ დანარჩენი საქართველო. შენ წარმოშობით ხარ წალენჯიხიდან, რომელიც იყო გამორჩეული რაიონი, იმიტომ რომ წალენჯიხა იყო ერთადერთი მუნიციპალიტეტი, სადაც გაიმარჯვა ოპოზიციის კანდიდატმა წინა არჩევნებზე. კი ბატონო. ღმერთმა აცხონოს, გარდაიცვალა ეს ადამიანი, რომელიც იყო მერი იყო, ხო, თუ არ ვცდები? დიახ. რა ვითარება გვაქვს შენი ასე ვთქვათ, მშობლიურ კუთხეში, ამ მხრივ, რა შეიცვალა, იმიტომ რომ ეს მოსახლეობა, მათ შორის ოპოზიციური ამომრჩეველიც, აკვირდება იმ დინამიკას, რა ხდება ქვეყანაში და როგორ იცვლება. და ადამიანები იცვლიან შეხედულებებს, იმიტომ რომ ხედავენ, ხო, რაზე მიდის ჭიდილი, ვინ არის გამარჯვებული და ვინ არის მტყუან მართალი. შენი აზრით რა ცვლილებებია შენ რაიონში და მთლიანად ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას ამ მხრივ როგორ დაახასიათებ? რა შანსი აქვს ქართულ ოცნებას, რომ პრაქტიკულად, ანუ ეს მისთვის უცხო არ არის, ყველა მუნიციპალიტეტი მოიგოს? თქვენ ის ნებართვით ის პირველი თემა, კახის თემაც რო დავამთავრო. კი ბატონო. ხო, სწორად ბრძანეთ. სპეკულაციები. ამით დამთავრდა, გახსოვთ თქვენ რომ გარკვეული ჯგუფები რადიკალებს გამოდიოდნენ, კახი კალაძე არ არის, არა და ყველაზე უკეთესად მათ იცოდნენ რომ დიახ, კახი კალაძე უალტერნატივოა დედაქალაქის მერად და იმ გაკეთებული საქმეებიდან და მისი რეიტინგით და მისი ზოგადად მიდგომით საქმისადმი. აქედან გამომდინარე, დღეს ოფიციალურად დამთავრდება და ზუსტად ვიცით რომ კახი იქნება სიმბოლო გამარჯვების, ისევე როგორც მთელი ამ წლების განმავლობაში და თითოეული მუნიციპალიტეტის, დანარჩენი 63 მუნიციპალიტეტის. ეხლა რაც შეეხება, მადლობა ჩემი წალენჯიხის ხსენებისთვის. კი, იქ ოპოზიციური მუნიციპალიტეტი იყო. ეს ჩვენი ბრალია. ჩვენ დავუშვით შეცდომა. არ ვიცი, რაღაცა ვერ ავხსენით. ასე რომ მე ყოველთვის ასეთ მოცემულობაში, როდესაც ჩვენი გუნდი ვერ იმარჯვებს ან რაღაც ისა გვაქვს, ხო? პრობლემა ბუნებრივია პირველ რიგში საკუთარ თავს და ასე ვთქვათ, გუნდს ასე ვთქვათ ვასახელებ. სადღაც რაღაცა ვერ ავხსენით ამ საზოგადოებას. მაგრამ ერთის მხრივ კარგი გამოჩნდა ეს 4 წელი, მაგალითად წალენჯიხის მაგალითზე და იქ მერი დამაჯერებლად და ღირსეულად გაიმარჯვა იმ კაცმა. ღმერთმა აცხონოს, ცუდი კაცი არ იყო, უბრალოდ ცუდ გუნდში მოხვდა. მოდი ეს მინდა თამამად ვთქვა. გია ხარჩილავა წალენჯიხელებს და მოყოლა პოლიტიკური წნეხის ქვეშ, იმიტომ რომ ბევრი მნიშვნელობა მიანიჭეს. თავისუფლების კუნძული და რეები უწოდეს ახლა ეგ. სამწუხაროდ ის გამოიყენეს არა როგორც მერად, არამედ აი თავისი ბინძური პოლიტიკური ინტერესებისთვის და შემდეგ უკვე ხო, როგორც ხდება ამათი ხელწერა ეს არის რა ამ რადიკალების, ხო და აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ მას უყვარდა წალენჯიხა, ისე რომ მთელი ქვეყანა უბრალოდ ცუდ გუნდში მოხვდა. ამ 4 წლის თავზე ჩვენ გვახსოვს თავიდან გვარამიები, ხაზარაძეები, რო იქ ოფისი უნდა გადავიტანოთ, ის კუნძული უნდა გავხადოთ თავისუფლების და რა გააკეთა? გასაბერი ის მიიტანა, რა ქვია? საცურაო აუზი, ღია თან წალენჯიხაში მდინარე გვაქვს, ჭანისწყალი, მთელი სამეგრელო იქ დადის. ღია იმაში რა უნდა ზაფხულში ვის რაც უნდა შენი ბასეინი. თან გასაბერი ის ბასეინი, ხო? ანუ ასეთი აცდენა ქონდათ და ბუნებრივია, მათ შორის სხვა პროექტებშიც. გახსოვთ თქვენ რაღაც ხიდების გახსნა იყო თუ რაღაც მოკლედ ბევრი არ მინდა ვილაპარაკო, ერთი სიტყვით ადგილობრივი არჩევნების შემდეგ 4 წლის თავზე ხო, ჩვენ გვქონდა უკვე საპარლამენტო არჩევნები 22-ვე უბანზე, წალენჯიხაში 22 უბანი იყო, გაიმარჯვა მართულმა პარტიამ. ჩვენ გავიმარჯვეთ. ანუ ეს იყო ადგილობრივების, ასე ვთქვათ, პასუხი. იმ ნაცმოძრაობის უმოქმედობაზე, იმ ნაცმოძრაობის კიდევ ერთხელ ვამბობ, გია ცალკე ფენომენი იყო მერი და ცალკე ბევრი თემას, რასაც ის აკეთებდა, კარგ თემას, მაგრამ იქიდან მოადგილე რომელიც ჩაუსვეს, ის მავნებლობდა, იმიტომ რომ ის დაკვეთებს სხვანაირად ღებულობდა, შემდეგ განცხადებები, რაღაცეები და ბუნებრივია ეს კაციც აიყოლიეს ამ თემაში, ასე რომ მე მას არ უსაყვედურობ, უბრალოდ კოალიციური მმართველობა დაარქვეს და ჩაფლავდნენ. ესე იგი, შენ გასაბერი აუზი ახსენე და ეს არ აღმოჩნდა ერთადერთი პროექტი, ანუ გასაბერი პროექტი, იმიტომ რომ თურმე დღეს საბოლოოდ დაესვა წერტილი და გაირკვა, რომ მამუკა ხაზარაძის მიერ ანაკლიის პორტთან მიდგომაც ზუსტად გასაბერი პორტის მსგავსი იყო, რადგანაც ვაშინგტონში დასრულდა არბიტრაჟი მორიგი და სადაც ანუ სახელმწიფო გამართლდა და პირიქით ფულის გადახდა დაეკისრა მოსარჩელე მხარეს. მათ პარტნიორებს. და ეს გასაბერი პორტის იდეაც გასკდა, ასევე და მათ მოუწევთ პირიქით ფულის გადახდა და ეს კარგი მაგალითია იმისთვის, რომ როგორც აი ამ ანაკლიის თემით წლების განმავლობაში მიმდინარეობდა სპეკულაცია და ამითი გააბრიყვეს რაღაც ნაწილი მოსახლეობის და შემდეგ ეს ხმები მიიტაცეს, ასევე მოუწევთ ეხლა აი ამ ხმების დაბრუნებაც, ხო, იმიტომ რომ აი ეს სიმართლე უკვე რაღაცნაირად გამოაშკარავებს და ეს გასაბერი პორტი და გასაბერი საერთოდ პოლიტიკური პროექტიც। ერთგვარად ამ ყველაფერმა ფიასკო გაიცადა. სხვა შორის მამუკა ხაზარაძეს ნათქვამი აქვს, რომ ჩემი პოლიტიკაში მოსვლა აი ანაკლიის თემის დაბრკოლებამ განაპირობაო და დამთავრდა ეს თემა, ეს სპეკულაცია, სახელმწიფო აგრძელებს უკვე თვითონ მის მიერ შეუსრულებელი ვალდებულების შესრულებას და ამ პორტის მშენებლობას. პრაქტიკულად, ანუ ეს შეიძლება ეს მისი პოლიტიკური პროექტის დახურულად მივიჩნიოთ, მაგრამ მის მიერ შექმნილი პარტია ლელო არსებობს, ის აპირებს მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. ეხლა ეძებენ თბილისის კანდიდატს, ისინი სავარაუდოდ ელოდნენ, ვის დააყენებენ და სხვა შორის ეს სპეკულაცია, რაც უფრო დიდხანს მიდიოდა, ამან კარგი შედეგიც გამოიღო, რომ აი ვინ იქნება კანდიდატი, იმიტომ რომ ისინი ჩასაფრებული ელოდნენ, აბა რა მოხდება და სხვათა შორის იქ პატარა რამდენიმე დღის წინ პატარა ინციდენტი იყო, ეს სპეკულაცია, ჩვენც შეუწყვეთ ხელი, რომ აბა შეიძლება სხვა იყოს და მე წავიკითხე, უბრალოდ აი არ ვიცი რა, ვისაც არ დაეზარა ექსპერტებმა, შევიდნენ ღრმა ანალიზში, ეს რას ნიშნავს, ეს როგორ არის უკან დახევა და საოცარი რაღაც ანალიტიკა მოვისმინეთ ამასთან დაკავშირებით. ეს დამთავრდა და ეხლა უკვე ბურთი არის ოპოზიციის მხარეს, ვის დააყენებენ თბილისში, ვის დააყენებენ სხვაგან, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური პროფილისთვის, რომ შენ თუ ხარ სოლიდური პოლიტიკური პარტია, ან პარტიათა კოალიცია, შენ მინიმუმ, ანუ რაღაც ძირითადი ქალაქების მოცვა მაინც ხო უნდა შეგეძლოს. რას იტყვი ოპოზიციის დღეს არსებულ მდგომარეობაზე და მის პერსპექტივებზე, როგორც იმ ნაწილზე, ვინც აპირებს არჩევნებში მონაწილეობას და შენი აზრით რატო აპირებს, იმიტომ რომ სერიოზული ბულინგი არის ბოიკოტისტების მხრიდან. და მერე რას იტყვი მათზე? სწორად აღნიშნე, დღეს გამოქვეყნდა მორიგი გადაწყვეტილება ვაშინგტონის საარბიტრაჟო, მანამდე იცით თქვენ პარიზმა, როდესაც უთხრა, რომ სახელმწიფო არაფერ შუაშია, თან მილიარდ ნახევარს ითხოვდა სახელმწიფო ბიუჯეტიდან ხაზარაძე, რომელსაც რამდენიმე მილიონი ქონდა დახარჯული სულ, მეტი არაფერი და ვალდებულება ქონდა პორტი აეშენებინა. იქაც ხო ხელმოცარული დარჩნენ და აქაც უკვე ვაშინგტონის საარბიტრაჟომ დღეს წერტილი დაუსვა აი ამ ეწილო-ბიწილოს და უთხრა, რომ დიახ, სახელმწიფო კი არა, შენ ხარ დამნაშავე, შენი პასუხისმგებლობა იყო, რომ პორტი არ აშენდა და ეს დაკარგული წლები, რაც ჩვენმა ქვეყანამ დაკარგა, სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტი იქნებოდა და ჩვენ იცით თქვენ, რომ ახალი მიდგომა გვაქვს, რომ მმართველი პაკეტი იყოს ქართული მხარეს პორტის აშენების დროს და ჩვენ ამ პორტს ბოლომდე მივიყვანთ. თუმცა ეს ხანდაზმული თაღლითების, ასე ვთქვათ, იარლიკი ბოლომდე გაამართლა აი ამ ვაშინგტონის, ასე ვთქვათ, დღევანდელმა გადაწყვეტილებამ. ეხლა რაც შეეხება ზოგადად ოპოზიციას. სიმართლე გითხრათ, უკვე დამთავრდა ლამაზი ლოზუნგების და სადღეგრძელოების, ასე ვთქვათ, პოლიტიკა. ის ქართველი კაცი უყურებს საქმეს, ვინ აკეთებს საქმეს. ჯერ გიახსოვთ თქვენ შემოგვიტიეს, როცა გამჭვირვალობის კანონი მივიღეთ, რომ დაარქვეს რაღაც სიგიჟე რუსული კანონი. შემდეგ ადგილზე როცა ვცდილობდით, რომ ჩვენ ჩვენი ეროვნული ღირსება, ეროვნული ინტერესები დაგვეცვა, ესენი კიდე თავიდან ბოლომდე უცხო ქვეყნის დაკვეთაზე იყვნენ აქცენტირებული და ცალფეხზე მდგომისკენ მოგვიწოდებდნენ. ქართულმა ხალხმა იგრძნო, რომ როდესაც მსოფლიო გადანაწილებაა ირგვლივ და ამ დროს საქართველოში მშვიდობა გვაქვს, სადაც ეკონომიკურ განვითარებაზე ვსაუბრობთ, ინფრასტრუქტურის ხიდი სად გაკეთდეს უკეთესი და გზა სად დაიგოს. ამაზე როცა გვაქვს საუბარი და ჩვენ სამეზობლოში კიდე თავის ახლობლებს ნანგრევებში ეძებენ, გადარჩა თუ არა და მეორე დღე გაუთენდება თუ არა იმ ბავშვებს, ამაზე როცა არის პოლემიკა და საუბარი, ეს ქართულმა ხალხმა კარგად გაიაზრა, კარგად მიხვდა, რომ ვინ იცავს ქართულ ღირებულებებს, სიმშვიდეს, მშვიდობას და ვინ იცავს დემოკრატიას. და ამიტომაც არის, რომ უარი უთხრა. ამიტომაც არის, რომ ესენი საერთოდ მიბრუნდნენ. ოდეს, აი ბოლო რამდენი თვეა, ხო, ვემზადებით არჩევნებისთვის. გინახავს, რომ ვინმე ჩავიდა და ადგილობრივებს შეხვდა, ან ერთ რაიონში, ან მეორე რაიონში. არა, ჩადიან ბრიუსელში, ჩადიან იქ რაღაც დასავლეთში, ხან ამერიკაში, ხან იქ და გაუგებარ ადამიანებს, გაუგებარი ლოზუნგებით თუ გაუგებარი დაკვეთებით, თუმცა ჩვენთვის გასაგები. მერე მოდიან და ამას მერე ახმოვანებენ. არა, მეტიც მინდა ვთქვა, რომ შიგნი ქვეყნის შიგნითაც მათ ღიად აქვთ გამოცხადებული, რომ იმ ნაწილს, ვინც არჩევნებში იღებს მონაწილეობას და მეორესაც, ვინც ბოიკოტს აცხადებს, რომ მიზანი არის ის, რომ მაქსიმალური საბოტაჟი მოაწყონ, თითქოს ეს ხელს შეუწყობს ამ ხელისუფლების რაღაცნაირად ჩამოშლას. ანუ მე ესეთი პარადოქსული, საერთოდ დღეს რა ვითარებაც არის შექმნილი, აი რაც მახსოვს ეხლა პერიოდი მოვესწარი მე იმას, რა ვქვია, დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან დროს, ხო, ბავშვი ვიყავი, მაგრამ ხო მახსოვს. ანუ მე ესეთი პერიოდი, ესეთი ფაზა მე არ მახსოვს, რომ ასეთი ერთმანეთთან აცდენილი იყოს ეს ამბავი. ამ ეთერში მე ხშირად ვლაპარაკობ ხოლმე, რომ ეს არჩევნები არის. სერიოზული წყალგამყოფი, იმიტომ რომ მათთვის ძალიან პოპულარულია მათთან სიტყვა ჩარეცხვა. ყოველ სიტყვაში არის ეს, რომ ჩაირეცხონ, უნდა ესენი, ისინი, ყველა ერთმანეთს რეცხავს. მაგრამ ერთადერთი ჩარეცხვა რისიც მოხდება, ყველა ბოიკოტისტი უბრალოდ დატოვებს პოლიტიკურ ველს და არჩევნებში მონაწილეობა ნებისმიერი პარტიისთვის არის გადარჩენა, რომ უბრალოდ დარჩეს პოლიტიკურ რუკაზე. და ამას არ იძახიან ეხა ღიად, რომ ამის გამო მონაწილეობენ, მაგრამ ეს ნამდვილად ესე, იმიტომ რომ სხვა არგუმენტი მათ არ გააჩნიათ რატომ მონაწილეობენ. მათ ეს კარგად იციან. ანუ აი ამ ფონზე ადამიანებს პირდაპირ ეუნებიან, რომ ჩვენ უნდა აგვირჩიოთ ან რა ვიცი ბოიკოტში მხარი დაგვიჭიროთ, იმიტომ რომ ქვეყანა გავაჩეროთ. ანუ ის, რასაც ქართული ოცნება იძახის, რომ გარეთ წნეხს ჩვენ უძლევთ, რომ ქვეყანა გადავარჩინოთ, ესე იძახიან, რომ ჩვენ შიგნით ვართ ძალა, რომ პირიქით ეს არ არის გადარჩენა, ჩვენ ეს უნდა ავურიოთ. ერთი შენობა დაინგრა ვაგზალზე, დაიღუპა ორი ადამიანი და რა მოხდა და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, თითქოს არ გვინახავს რას ნიშნავს სხვადასხვა ტიპის, რაღაც მით უმეტეს გეოპოლიტიკურ ავარიებში შესვლა. ხო, ამათი ამოცანა გაცხადებული არაერთ გზის, არაერთხელ მცდელობა გქონდათ, რომ აერიათ ეს ქვეყანა. ჩვენ ხომ ვნახეთ ეს ბოლო წლებია. მათ შორის შემდეგ ესე მცდელობა, რომ რაღაც იარლიკი მოგაწებონ, იგივე სცენარია. ამერიკის შეერთებულ შტატებშიც იყო. ამ თემასაც შევეხოთ. გახსოვთ ტრამპს 2016 წლიდან რუსული პროექტია ეძახეს, პუტინმა დანიშნა არჩევნები. ეს იარლიკი მიაწე. ეხლა გამოძიება მიმდინარეობს. და საერთოდ ამ თემაზე არანაირი დოკუმენტი არ არსებობს. არა, დოკუმენტები არსებობს. აი ხა ჩვენ ეთერამდე ზუსტად ვნახეთ, იმედმა დადო. არგუმენტები არ არსებობს ამას. არგუმენტები არ არსებობს. ანუ ეხლა აღმოაჩინეს დოკუმენტები, რომელიც ადასტურებს, რომ მაშინვე მოკვლევა როცა ჩატარდა, დოკუმენტებში არ მოკვლევა რო ჩატარდა, იქ თქვეს, რომ კავშირი რუსეთის ჩარევასა და ტრამპსა და რუსეთს შორის კავშირი არ იძებნება. ეს დოკუმენტები იყო მიჩუმათებული. ეხლა ეს აღმოჩნდა და ეხლა არის უდიდესი სკანდალი და ტრამპი ცდილობს ამაზე ფოკუსირებას და უკვე აი ობამას დავიჭერთ და ესეთი სპეკულაციები მიმდინარეობს. პირიქით არის. გესმის აბსოლუტურად, იმიტომ იყო შემდეგ გამოსვლა, რომ ეს მოგონილი რუსეთი როგორც საფრთხობელა, ეს არის იმისათვის, რომ შენ არანაირი პოლიტიკური მანევრი არ ქონდეს, ხმა არ ამოიღო, იმიტომ რომ პირველი როგორც კი რაღაცას ამბობ, რაც არ ჯდება იმ ნარატივში, გეუნებიან, რომ ეს არის კრემლის დირექტივა. ხო და ამას გავიბრუნები, ანუ იქაც აი ესე დააბრალეს ადამიანს. თითქოს დაიწყო შემდეგ მოკვლევა რაღაც, მაგრამ არგუმენტები სად არის? დასკვნა დაიდო არანაირი. და იგივე ჩვენს მიმართაც გამჭვირვალობის კანონს დაარქვეს რუსული კანონი. აგერ ხო აღმოჩნდა რომ ჩვენზე უფრო მკაცრი კანონს ღებულობს საფრანგეთი, ბრიტანეთი, ყველა და იცავს. მათ შორის აგერ ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაცია მოვიდა და ისეთ სიგიჟეებს აფინანსდა USAID, რომ საერთოდ გაუქმა. პროექტი კი არა, გაუქმა საერთოდ. და პირველი ნომერ პირველ ამოცანად ისეთ სისაძაგლებს აფინანსებს, რასაც ჩვენ ვამბობდით. ახლა წარმოიდგინე ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომ ამას აკეთებდნენ ერთმანეთის მიმართ, ის შენ დაგინდობდა? არა. და ამიტომაც იყო ეს უსამშრომლო ჩვენი ახალგაზრდები გააბრიყვეს. მოლოტოვის კოქტეილი ასროლინეს, ზოგს ძალადობისკენ მოუწოდეს. აი ეს არის და შემდეგ მიატოვეს. მე მეცოდება ეხა ის ახალგაზრდები, რომლებიც შეცდომაში შეიყვანე, მოძალადედ აქციეს. თვითონ სად არიან? აბა სად არიან, ვინც კურატორობდნენ ამას ის არასამთავრობო ორგანიზაციის ლიდერები, ხელმძღვანელები, მათ შორის უცხოეთის წარმომადგენლები. სადა წავიდნენ, გაფრინდნენ. ესენი სასამართლოს წინაშე არიან. მე ამიტომ ვეუბნებოდი, სულ მოვუწოდებდი მშობლებს, რომ თქვენი შვილები არ გამოაყენებინოთ ამ უსამშრომლოების მეთქი. სულ ვამბობდი და ეხლაც ალბათ ამასაც შევეხებით. 4 ოქტომბერს ის მგალობელი კაცი რო არის. სტადიონის დაქირავებას რო გთხოვდა, ეტყობა ვერ დაიქირავა პაიჭაძე და ეხლა რესპუბლიკის პოეტანზე ეპატიჟება. 4 ოქტომბერს დავამთავროთ. შევერთენ კიდე ტოპ. ხო, არა, უკვე ორი გყავს, ესე იგი, ერთი არის ლევან ხაბეიშვილი, შენი ტრადიციული ოპონენტი, მეორე არის პაატა ბურჭულაძე, რომელმაც ჩვენიანი ყოფილა. რომელთაც გადაწყვიტეს, ნუ ჯერ ატარებდნენ სექტემბერში უნდა ჩატარებულიყო სატელეფონო არჩევნები. ეტყობა რაღაცა კოლ-ცენტრების რესურსი არის გამოსაყენებელი და რაღაც თხოვნამდე ხალხს ხო უნდა დაურეკო. ნუ ეს იდეა რაღაცნაირად შემოიდო თაროზე, თუ რაღაც აღარ ლაპარაკობენ, ეხლა თანათანობით ვიწროვდება, ეს გაყოფილი არის ამ ოპოზიციაში და ერთ-ერთი მოძრაობა უკავშირდება იმას, რომ 4 ოქტომბერს უნდა მოხდეს შეკრება. ანუ ესეც ერთგვარი ძველი ინსტრუქცია, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ყოფილი პრეზიდენტი, რომელიც შემოიპარა კონტეინერი ზუსტად არჩევნების დღეს იმისათვის, რომ ეს გამოეყენებინა არეულობად. ეხლა ისევ არჩევნების დღეს აქვთ დაანონსებული ესეთი ალტერნატიული შეხვედრა ყველა იმ ადამიანის, ალბათ ვინც არ აპირებს მონაწილეობა მიიღოს არჩევნებში. ნუ ხელის შეშლა რო არ გამოვა და არც რაღაცა ბულინგი, ეს უკვე გასაგებია, განწყობა ისეთია, მაგრამ როგორ უყურებ შენ ამ პროექტს? ანუ და აი შეიკრიბებენ 4 ოქტომბერს რესპუბლიკის მოედანზე. შემდეგ? ხო, მე გეტყვით, აი ამ უსამშობლოებს, ერთს კარენ ოინაცებს, რომელიც მათმა პატრონებმა ჩარეცხეს უკვე, იმიტომ რომ შედეგი ვერ მიიღეს. ეცადნენ, ხან გახსოვთ თქვენ ის ბელადი შემოუშვეს კონტეინერით, ის თავი და ბოლო დაორგანიზებული იყო, თორე ისეთი მშიშარა რაც გაბედავდა. იმან გარანტიები მიიღო, თუ დაგიჭირეს, ჩვენ გვერდში დაგიდგებთ და გამოვაშოვებინოთ, არ გახსოვთ? მთელი ის 27 ელჩი რო დაეწყო და წამლავთ სააკაშვილსო და რა სიგიჟებს იძახდნენ. არაფერი, უბრალოდ უნდა ეკვება, მეტი არაფერი. ჩვენ გავიტანეთ, დავდექით, ერი ბერი გავერთიანდით და არ დაუთმეთ. იმიტომ რომ მოძალადე და კანონის დამრღვევი უნდა აგოს პასუხი და ასეც მოვიქეცით ბელადის წინ. ამიტომ არაფერი გამოუვიდათ. ამიტომ ესენი ჩარეცხეს, სამაგეროდ რებრენდინგი ხდება და გახარია და ლელო შემოიყვანეს ეხა თემაში. თუმცა ესენი უნდა გახდნენ მთავარი ოპოზიციური, ასე ვთქვათ, პარტიები. იმიტომ რომ იმათთან შედარ კარენო ოინაცეთა, რომ წვალებელთა პარტია არის. ამათ ვითომ გონიათ რომ უფრო უკეთესი ისა აქვთ დასაყრდენი საზოგადოებაში. სინამდვილეში ჩვეულებრივი ხაზარაძე თანამშრომლობდა საპროცესო გარიგებებში თურმე მონაწილეობდა. როდესაც იჭერდნენ ამა თუ იმ ახალგაზრდას თუ მის ოჯახს, შემდეგ საპროცესოს უთანხმებდნენ, ესე იგი ბანკი სესხებს. აბა მიდით თუ კრიტერიუმს არ აკმაყოფილებ, ვინ მოგცემს სესხს, ხო? და იქ კიდე მიდიოდა, როგორც კიდე ისე ღამის საათებში თურმე, როგორც აღმოჩნდა. ამიტომ ის ჩვეულებრივი პარტნიორი იყო იმ მოძალადე რეჟიმის, ხაზარაძე და მისი, ასე ვთქვათ, კამანდა. ეხლა ეს მათი პატრონები აქცენტს აკეთებენ ამათზე და რატომ? მიაღებინებენ მონაწილეობას, აპრიორი იციან ხო? თბილისს კი არა, ვერაფერს ვერ გამოგლეჯენ. იციან აპრიორი რომ ვერაფერს ვერ იზამენ, მაგრამ მაინც მონაწილეობენ. პირველი უნდათ რომ მთავარი ოპოზიციური, ასე ვთქვათ, სტატუსი აირტყან გუნდის და პარტიის და მეორე, მერე დაიწყებენ აი გაგვიყალბეს ისევ, აი ქაოსი, ესენი აგერ 4 ოქტომბერს შეკრებილებ რესპუბლიკაზე ესენიც და ესენიც გაერთიანდებიან და მერე მიმართავენ. ესე იგი მერე თავის პატრონებს, რომ აი გაგვიყალბეს არჩევნები, თორე ჩვენ ვიგებდით და ისევ მეორე წრეზე წავა ეს უბედურებები, რაც ხო, მაგრამ აი რამდენად წავა მეორე წრეზე, იმიტომ რომ ეს უკვე ჩვენ, ანუ უპრეცედენტო მასშტაბის უკვე ერთხელ თუ წინა გამოსვლებზე გაზაფხულზე ერთი მოლოტოვის კოქტეილის სროლა მოხდა და მაშინ ევროპის ელჩებმა ეს რაღაც თავისუფლების კოქტეილად მონათლეს. ეხლა უკვე ამით წახალისებულმა ჩვენ ვნახეთ გახსნილი ცეცხლი და რამაც ყველას გაგვახსენა 92 წელი პარლამენტის მისამართით. მაგრამ აი ეს ყველაფერი მიინავლა, ჩავარდა ხელისუფლება ნელა მოთმინებით. 20-20-შიც ადგილობის ბოდიში საპარლამენტო არჩევნები რო იყო, არ გახსოვთ? რა ხდებოდა პარლამენტში პირველად? მე კარგად მახსოვს, იმიტომ რომ ეს უკვე ყველა ეთერში ვიძახი, რომ 2020 არის ის ფორმატი, როგორთაც უნდა დავინახოთ 24-ში. საზოგადოებასაც ახსოვს, ხო? რა ხდებოდა გაქაჩვა, გამოქაჩვა, გაყალბდა, არ გაყალბდა, აბა ესე, აბა ისე, აბა რუსეთი რაღაცი. არა, მერე რაც მთავარია ითვლიდნენ ამას. უბრალოდ განსხვავება ნახე რა იყო 2020 წლის 11 დეკემბერს, როცა ხდება პარლამენტის შეკრება, პირველი სხდომა, იქ შემდეგ მთავარი არგუმენტი რაც ჰქონდათ, ეს იყო ისვედის პარალელური დათვლა, სადაც ამტკიცებდა, რომ რამდენიმე პროცენტი აი ცდომილებაა და ეს მერე საბოლოო შედეგზე ხო, საბოლოო შედეგზე აისახება და საერთოდ სხვანაირად უნდა იყოს ცალკე ბალანსიო. მაგას ყვები, ყურე. მანდ იყო, მაგრამ მაშინ აღიარეს, რომ ჩვენ შეგვეშალა. იმავე დღეს. არა, ასე მარტივად არ ყოფილა, არა, არა. მარტივად კი არა, 40 დღე იყო, რა ქვია. ხო და მაგას გიყვები. ბოლო დღეს აღიარეს, ერთი წამით, უყურე. შეკრების დღეს. არჩევნების დღეს. რო ჩატარდა, რო ჩვენ გავიმარჯვეთო, იგივე სცენარი, ხო? გავიმარჯვეთო და რაღაც კონცერტი რო გქონდათ რუსთაველზე. მერე რა მოხდა, რაც ხდება რეალურად, ხო? ქართულმა ხალხმა მმართველ პარტიამ, მშვიდობის პარტიას ხარი დაგვიჭირა და არ მიიღეს გამოსვლები, იქ მოვარდნები, აბა წრეში ყავდათ პარლამენტი და ამბებ რო აზანზარებ. მერე შიგნით შემოცვენა, შემოვარდნა. აქეთ არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართვა, რომ დიახ, გაყალბდა ამდენი და ამდენით იძახდნენ. იქიდან საელჩოები იყო, არ იყო ესე მარტივად. უბრალოდ ჩვენ კიდევ ერთხელ უთხარით, მობრძანდით, აბა დავითვალოთ. რო დავითვალეთ, აღმოჩნდა რომ პივიტი თვითონ გაყალბდნენ და მერე აღიარეს და იმით გამოძვრენ, რომ ჩვენო ფორმულაში შეგვეშალაო. თორემ მცდელობა ქონდათ. ხო, მაგრამ ნახე, ეს აღიარება მოხდა 40 დღის მერე, ანუ სანამ როცა პარლამენტი იკრიბება მაშინ. ეხა ეს 2020-ის ფორმატი რო გადმოიტანო, როცა პარლამენტი ეხლაც იკრიბება, აქ უკვე არანაირი აღიარება არ არის, რომ ჩვენ რამ გაჟონა, რა 300 000 ხმა. აქ აღარ მოხდა და აქ რაც მთავარია, უკვე უცხოელები. მხარი არა მარტო დაუჭირეს ამ პროტესტს, არამედ წაახალისეს ეს ფაქტიურად. ამას მოყვა ის 28 ნოემბერი. ანუ თქვენ თუ ამას არ აღიარებთ, მაშინ 28-მდე გამოდის რომ აღარ აპირებთ თანამშრომლობას. მაგრამ შენც რამდენჯერმე ახსენე უცხოელი პატრონები. მე მინდა რომ აქ იმაზე გავაკეთოთ, არსებობს ორი თეორია რა. მე უფრო პირველს ვემხრობედი, რომ ეს არის ადგილობრივი იდიოტები, რომლებიცაც მერე მხარს უჭერენ უცხოელები. არსებობს მეორე თეორია, რომლის მხარდამჭერი არგუმენტებიც უფრო და უფრო მეტი ჩნდება, რომ ეს არის უცხოეთიდან გარე ძალების მხრიდან ადგილობრივების გამოყენება თავისი პოლიტიკური მიზნებისთვის. განსაკუთრებით გამოირჩევიან ბალტიისპირები, სადაც დღეს ერთ-ერთი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი მგონი გადადგა. შენ რომელ თეორიას ემხრობე? პირველსაც და მეორესაც თავისი არგუმენტი აქვს. ერთი სიტყვით ჩვენთვის ნათელი და ცხადია მთელი საზოგადოებისთვის, რომ ეს უსამშრომლოები იმართებიან თავიანთი პატრონებისგან. არც ერთი არ მოქმედებს ეროვნული ინტერესებიდან ან საკუთარი თუნდაც ამომრჩევლის ინტერესით. იქიდან მოდის თავის დაკვეთა, შუამავლები არიან, ანუ ვისაც ჩვენზე აქვს აღებული, ასე ვთქვათ, კურატორობა, ეს არის ბალტიისპირეთის იქაც უსამშრომლო ხელისუფლება და იმიტომ რომ და ნათლად გამოჩნდა ის, რასაც ვთქვათ, ურსულამ ხელი მოაწერა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ხო გამოჩნდა. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან გენიოსი პრეზიდენტი ყოლია ამერიკის შეერთებულ შტატებს ტრამპის სახით. ყველაფერი გააკეთა თავისი ეროვნული ინტერესების დასაცავად. ანუ ევროკავშირს აიძულა, რომ მრავალმილიარდიანი იარაღი იყიდოს, გაძვირვებული ნავთობპროდუქტები იყიდოს და ბოლოს უცხარა, რომ აი 30% ტარიფი კი არა, აი 15-მდე ჩამოგიყვანთ. და ამას ხელი მოაწერა. და დაავალდებულა, რომ ინვესტიცია გააკეთონ პირიქით ამერიკაში. და ინვესტიცია ცალკე. აი ამაზე მოაწერინა ხელი. ევროკავშირს, რომელსაც დღითი დღე ინფლაცია იზრდება, უმუშევრობა უკვე გადაცდა 15%-ს. ცალკეულ იმაში გაცილებით მეტია კიდე ცალკეულ და გერმანიაში დაფიქსირდა ყველაზე დიდ ინდუსტრიულ ქვეყანაში უარყოფითი ეკონომიკური ანუ -1 -0.1 რეცესია აქვს. გესმით? აი ასეთმა ევროკავშირმა რატო? იმიტომ რომ ევროკავშირს ლიდერები არ ყავს. ჩვეულებრივი არიან deep state-ის წარმომადგენლები, რომლებიც რასაც დაავალე იმას აკეთებდნენ. უკრაინაშიც პოლიგონად რო აქციეს. ჩვეულებრივი, მათი ხაზია რა, იმიტომ რომ იქ რაღაც ინტერესები აქვთ ერთი რომ დაიცვან თავისი უსაფრთხოების ინტერესები და რუსეთთან იქ ახლოს მიიყვანონ ეს ბაზები და მეორე თემა რა იყო, რომ თავისი რაც აქვს ის რესურსი უკრაინას, ის რამენაირად 500.5 ტრილიონის უკვე წამოგლიჯეს და ხელშეკრულება, რომელიც რა ვიცი, ათეული წლები უნდა იხადოს უკრაინამ. აი ესე დასაჯეს და ასე გააუბედურეს უკრაინა. ჩვენს ქვეყანას დავუბრუნდეთ. აი ეს კურატორები, ვინც არიან, ასე ვთქვათ, ბალტიისპირელები, ხო? ჩვენ გვეუბნებიან, რომ თქვენთანო დემოკრატია არ არისო, კაცო. ეკონომიკური ზრდა სად არისო და ინფლაცია მიაქვს, უმუშევრობა აქვთ. კორუფციის გამო, მაგალითად დღეს პრემიერ-მინისტრი რო გადადგა, კორუფციის გამო ლიეტუვაში. წინა კვირა ჩვენ დაგვასანქცირეს. დემოკრატიის უკუსლა გვაქვთ. აი ესეთი ქვეყნები. ესტონეთმა მე რო დამასანქცირა და ჩვენი გუნდი წე რატო? იმიტომ რომ სიმართლე უთხარი. ჩვენ მოგვიწოდებდნენ სანქციები დაუწესეო, ლიდერი რო ყავთ, კალასი. ეხა ევრობიუროკრატი რო არის. ჩვენ მოგვიწოდებდა რომ რუსეთსო დაუწესებ სანქციები და ვიკითხე კაცო. ჩვენ რომ მოგვიწოდებ, სადაც ჩვენი წილი რუსეთისთვის არაფერი არ არის, მისთვის არის 1% შეიძლება არ იყოს. სამაგეროდ ჩვენთვის მთელი 40%-ია ჩამოგვენგრევა ინფლაცია, უმუშევრობა, ხელფასებს ვერ გავცემთ, ბიუჯეტი ვერ შევისება, გზას ვერ დავაგებთ, ვერც ჯანდაცვის პროექტებს დავაფინანსებთ. ჩამოიშლება ქვეყანა. აი ეს უნდოდათ. ხოლო მისი ლიდერის მეუღლე დღემდე ვაჭრობს რუსეთთან. და ვაჭრობა, რომელიც საქართველოს ღვინის მწარმოებელ ქვეყანას ჩრდილოელმა რესპუბლიკებმა გაასწრეს ღვინის ექსპორტში რუსეთში. ნავთობპროდუქტებში პირველ ადგილას გავიდნენ. და ეს ადამიანები და ეს ქვეყნები, კიდევ ერთხელ ხალხს მე არ ვერჩი. ჩვენ მორალს გვიკითხავენ და ბუნებრივია არ მივიღებთ. ამიტომაც ვართ ხოლმე ჯერ მკაცრები პასუხში, იმიტომ რომ სიმართლე ჩვენს მხარეს არის და არ დავაჩაგრინებ. რატო დავაჩაგრინებთ თავს ბალტიისპირელებს? მე მესმის მათი თემა არის რომ გონიათ რომ აი უკრაინის შემდეგ მიუტრიალდება ეს ტირანია და მაგრამ ამიტომ ახლა აქ უნდა იყოს ომი? და ამის გამო მე უნდა შევეწირო. ყველა წელიწადში ომია და მე ჩვენ ვიომეთ. ვინმე ადგა და ჩვენს მაგივრად იომა არა, ჩვენ ვიომეთ 90-იანშიც, 2008-შიც. ამიტომ ყველა სახელმწიფოს თავისი ინტერესი აქვს. ჩვენი ინტერესი არის, რომ მშვიდობა შევინარჩუნოთ, მშვიდობით დავიბრუნოთ ჩვენი აფხაზეთი და ჩვენი ოსეთი და მშვიდობით განვავითაროთ ეს ქვეყანა და ამ გზიდან ჩვენ არ გადავუხვევთ, ვინც არ უნდა გვაშანტაჟოს და იქიდან დაგვემუქროს. აი ეს პოზიცია ეხლა რაზეც უკვე ვლაპარაკობთ, ხო, აქ აი ეს ყველაფერი შენი აზრით რამდენად ამას. უყურებს მოსახლეობა, ამას უყურებს ხალხი, ამას უყურებს როგორც ჩვენი მხარდამჭერები, ესევე უყურებენ ოპონენტებიც, იმიტომ რომ ეს აზრთა ჭიდილია, არგუმენტების ჭიდილია, საინფორმაციო ველი ძალიან გახსნილია უამრავი ტელევიზია და მედია საშუალებაა და ისმენენ ამ არგუმენტებს. მაგრამ მერე არავინ აღარ ლაპარაკობს ოპონენტები იმაზე, რომ მთავარი მიზეზი რის გამოც ხალხი აღარც პროტესტს უჭერს მხარს, არც რუსთაველზე გამოდის. აი რო წარმოიდგინო ამ აბსოლუტურად ოპოზიციური ამომრჩეველიც კი, იქაც კვლევა ხო ჩაატარეს, ისიც კი გაყოფილი და ფრაგმენტირებული არის, უნდა დაუჭირონ რომ ბოიკოტს მხარი თუ არ უნდა დაუჭირონ. მთელი მათი პოლიტიკური ელიტა ლაპარაკობს, რომ ბოიკოტი არის ერთ-ერთი სწორი გზა, ანუ აი ეს სიგიჟე, ხო? მიუხედავად აი ამ, ესე ვთქვათ, პროპაგანდისა, რომელსაც შიგნით ეწევიან, მაინც ოპოზიციური ელექტორატის ნახევარი მინიმუმ ლაპარაკობს, რომ სისულელეა ეს ბოიკოტი და პირიქით ჯობია არჩევნებში ისე მონაწილეობის მიღება, რაც ნიშნავს, რომ რაციონალურ არგუმენტებს მათ შორის რაღაცა ჩვენი მხრიდან ისინი ისმენენ რეალურად. ანუ როგორი აღქმა გაქვს შენ ადამიანებზე, მოსახლეობაზე, ყველანაირ ხალხზე, აი ეს არგუმენტები, რაც ჩვენ ვლაპარაკობთ ომთან დაკავშირებით, მშვიდობასთან დაკავშირებით, იმ სურათ შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით, რაც მსოფლიოშია და იმ გეოპოლიტიკურ მდგენელებთან, კავკასიაში რაც ხდება ჩვენს უახლოეს სამეზობლოში, უკრაინის ომში, სადაც უკვე პრაქტიკულად შეცვლილი არის ვითარება, ბალტიის პერიოდში, ჩვენ ვუხსნით, რომ ეს არის დიდი თამაშის ნაწილი და შენი პაიკად გამოყენება უნდათ, რამდენად ესმის ეს ადამიანებს და რამდენად განაპირობებს ეს მათ არჩევანს და რამდენად ეს არჩევანი უკვე აისახება აი ამ თვითმმართველობის არჩევნების შედეგებზეც, რომელსაც მხოლოდ მუნიციპალური განზომილება ეხლა არ აქვს. ამ შედეგმა ეს შედეგი გარკვეულწილად გაამყარებს, იქნება ერთგვარი დიდი სოციოლოგიური გამოკითხვაც რა, ის პროპორცია რაც იქ გამოჩნდება. თუ რას ფიქრობენ ხალხი, ანუ რა მოლოდინი გაქვს შენ, რა არჩევანს გეტყვი. მე არა მხოლოდ მოლოდინი და არა, ზუსტად გეტყვი რაც არის. ჩვენ წინასაარჩევნო საპარლამენტო არჩევნების დროს რო გვქონდა შეხვედრები რეგიონში, მაგალითად ჩემს მაგალითზე წალენჯიხაში 14 თემი და რაიონული ცენტრი და ასე შემდეგ, სადაც ჩავდიოდით. ოპოზიციური მუნიციპალიტეტი იყო წალენჯიხა, ხო? კოალიციური მმართველობა რაღაც სიგიჟე მოიგონეს რაღაცა. აი ამ მუნიციპალიტეტშიც, სადაც ჩავდიოდით. დაახლოებით, ესე იგი 22 უბანია სულ მთლიანად. ნახევარზე მეტი სულ მათი იყო. სულ მათი იყო ისტორიულად და იგებდნენ. აი ამ 22 უბანში მოვიგეთ. ეს რას ნიშნავს? რომ იმ ხალხმა გაიაზრა, რომ ამათთან დგომა სირცხვილია, ამათთან დგომა ნიშნავს ქაოსს, ამათთან დგომა ნიშნავს უსამშრობლობას, ამათთან დგომა ნიშნავს უღმერთობას, ამათთან დგომა ნიშნავს, რომ შენ ეროვნული ღირებულებებს ხაზი უნდა გადაუსვა. ამიტომ შემოტრიალდა. ამიტომაც გავიმარჯვეთ იქ 22 უბანში. და როდესაც ეს ოპოზიციურ წალენჯიხაში მოხდა, მე წარმოდგენილი მაქვს ეხა დანარჩენ საქართველოშიც რა იქნება. ამიტომ ქართული ხალხი ბრძენია. რა თქმა უნდა, კარგად ესმით, რომ იდეალურები არ ვართ. შეცდომები ძალიან ბევრი გვაქვს. ხარვეზები ურთიერთობაში შეიძლება რომელიღაც რეგიონში ისევ ის პოლიციელი ძალადობს ვიღაცაზე. შეიძლება იქ კიდე კორუფცია იყო და ჩვენ ვნახეთ, ხო, რა ხდება და როგორ. მაგრამ მთავარი რა არის, რომ არის სახელმწიფო, რომელიც ებრძვის ამას. და კარგად იციან, რომ სადაც მივაგნებთ იმას, ყველგან აი ასე ქეჩოში მოვკიდებთ ხელს. ამიტომ მთავარი რა არის, რომ მშვიდობას ვინარჩუნებთ, რომ აი ამ მსოფლიო გადანაწილებაში ჩვენი ქვეყანა გადაურჩა და ეს პროცესი არ არის დამთავრებული, აგერ შეიარაღება მიდის გამალებული. აგერ ახალი შეიარაღება ევროკავშირისთვის, თითოეული ბიუჯეტიდან 15% უნდა დადონ, GDP-ს 5% იგივეა და აქეთ რუსეთი, რომელსაც თავისი იმპერიული ზრახვები აქვს და თავისი ინტერესები აქვს. აი ამ იმაში აგერ აზერბაიჯანში, სომხეთში რა ხდება, ხო? 7 წყნარი ის, აგერ ერთ წამში შეიძლება აფეთქდეს. და ამ ოცემულობაში აი ამ უსამშრობლობს უნდა ჩაუგდოთ ქვეყანა, ეს კარგად აქვთ გააზრებული ჩვენს მოქალაქეებს, რომ გამორიცხულია, მშვიდობას ალტერნატივა არ აქვს. ეს მიდგომა ქართული ხალხის კარგად იციან ამ უსამშრობლობებს. ამიტომაც არის, რომ ქართულ ხალხთან კი არ მიდიან სალაპარაკოდ. დაფრინავენ უცხოეთში, რომ ახალი დირექტივები მიიღონ და იმას ეუბნებიან, აბა დაასანქცირე, აბა უვიზო, აბა შეუწყვიტე. კალასის გადასაწყვეტი რო ყოფილიყო, ჩვენ ვიზა გვექნებოდა უვიზო მიმოსვლა. დიდი ხნის წინ გააკეთებდნენ. მაგრამ იქ არიან სახელმწიფოები, ვინც ადეკვატურად მეტყველებენ, ადეკვატურად ფიქრობენ, რომ საქართველო არ უნდა დაისაჯოს, იმიტომ რომ მშვიდობას იცავენ. საქართველო არ უნდა დაისაჯოს, იმიტომ რომ თავიანთ ეროვნულ ღირებულებებს იცავენ. და ბევრია ასეთი. ესე იგი, მგონია რომ აგვისტოში პრაგმატულად იაზროვნებს ევროკავშირი. და სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენთვის მნიშვნელოვანია მშვიდობა, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეროვნული ღირებულებები და ამას არ გავატარებთ. და ამას ბოლომდე დავიწყებთ. ყველა გადაცემაში ამ რაღაცა ბრიყულ სენტენციას, რომ არსებობს ისტორიის სწორი და არასწორი მხარე და ამგვარად დანახულ საერთოდ პერსპექტივას, ხო, სულ აკრიტიკებთ ხოლმე, მაგრამ ეხლა რაც შენ აღწერე, თუ კი რამე წერია ჩვენ ისტორიის წიგნში, ყოველთვის გაკიცხულა ის ფიგურა, რომელსაც გარე ძალით უცდია ქვეყნის შიგნით რაღაცის შეცვლა, ეს არის ერთ-ერთი ფუნდამენტური მდგენელი ჩვენი წარსulis და ჩვენი ისტორიის და მარტო ამ მაგალითის გამო ვერ ექნება ასეთ მიდგომას რაიმე წარმატება ქვეყანაში, ან აუცილებლად თუ რამე წარმატება ექნება, აუცილებლად უარეს გამოიწვევს, რომელი მაგალითიც ბევრი გვაქვს. მადლობა ირაკლი სტუმრობისთვის, ამ საინტერესო ეთერისთვის, ამ ისტორიულ დღეს, რომლითაც ჩვენ რაღაც ვაჯამებთ, ზუსტად ორი თვე არჩევნებამდე დარჩენილი. პრაქტიკულად ეხლა დაიწყება საარჩევნო აქტიური კამპანია. ქართული ოცნების გზა გამოკვეთილია. ისინი ჩვენ გამარჯვების მოლოდინში იქნება წარმართული ეს საარჩევნო კამპანია. ნახოთ რას გადაწყვეტს ოპოზიცია, ჩვენ კი გემშვიდობებით მომავალ კვირამდე. დიდი მადლობა.